ადგილებად დახატული ლუკაშენკო და ივანიშვილი არიან მხოლოდ მსხვერპლით თელ დუნიაზე. რატო თქვენ არ გასამცირებენ? რატომე, რატო თქვენ აუ, პრიატნა და და. კი, კი, კარგად იყო. აი, ახლა გეუბნებით. ნიკასთან ჩადეს ფეხი. პედაგოგებში ვამბობ, ნელიასთან. გასკულის ხომ? აი, რა გულს ხარ ნიკას აგლაგამი გამოდებული. შედევრია. არა, ჩვენ გადაცემ გადაცემაში ახალი ტრადიცია. როგორც კი მელია გაიფაჩუნებს სადმე მის ვიდეოს დაუსავთ და როგორც კი მიშა გაიფაჩუნებს რომ ეს არის. მიშა ჯერ არ უფაჩუნია. დასველებული პატარა ძაძება რაღაც იმისთვის რა. ეს მაგრა პრიატნათ არის მეგობრებო, დარწმუნებული ვარო. ის ვეიმენ მომინდა მეც დალეო რაღაც. სახში მივალ ჩაუჯდა მინდა უჯდები ხო? ჩარტმული კონდა რა. იაო დაასვე. არა, მაინც ბიჭო, აი როგორ არ უნდა გიყვარდეს საკუთარი ქვეყანა? რო იმ ქვეყანას, რომელიც ჩვენ გვერდზე გიდგას, რომელიც გეხმარება, პროსტა შენი გულისთვის საკუთარ ქვეყანაში უბედურება არ შემოაქვს რა. არ შემოაქვს ერთი რაკეტა რომ მოხვდეს, ეხლა მოკვდები, დავიწვევი. არ შემილია მაგის ატანა, ეხლა რომ ჩვენს რომელიმე ვერთ კოშმარშიც კი ვერ წარმოგდგენია, რომ რაც ეხლა უკრაინაში ხდება, ჩვენთან მოხდეს. არ არის დაცვა არ აქვს, არაკეტო დაცვა არ აქვს. აყრიან და აყრიან ის რუსები ამ რაკეტებს რა. და იწვის, მთელი უკრაინა იწვის, მთელი ენერგოსისტემა იწვის. ხალხი კვდება. და მაგის წარმოდგენა ჩვენთან საერთოდ, აი მე შენ გეტყვი არ გაუკეთებიათ გორში, არ გამოუკეთეს ისკანდერი, არ ჩააგდეს. რამე პრობლემა რო იყოს, არ იზავენ თუ ვიღაცა დაგვიცავს რა. დაუცი დაგვიცვა, ეხა დაგვიცავს თუ რა. ხო და ღმერთი ღვთისმადლით ვართ კარგად, ეკონომიკა ნორმალურად ვითარდება, ვართ ჩვენთვის. რაც შეგვიძლია ვაკეთებთ, კაცო ხო? რაც შეგვიძლია ვაკეთებთ, მაგრამ იმის წარმოდი, იმიტომ რომ შეხელით მოითფო ამის არევარო გინდა. მართლა უსამშობლო ჩათლახი ადამიანი ხარ. და მანიაკალური. მანიაკალური, ხო. შეიძლება რომ უსამშობლოც იყო და ჩათლახიც და ის რა ქვია ძალაუფლებაც გინდოდეს, მაგრამ თუ რაღაცა მანიაკალური არ გაქვს, შეიძლება ვერ გადადგა ეკონომიკა. ეხლა არის ანუ კოვიდის მხარეზე ვერ დადგე, ომის მხარეზე ვერ დადგე. ვინც არის? თორე ძალაუფლების ბრძოლა არის. არ ვიცი ხა, ნაცარხები უკრაინაში სიტუაციას როგორ აჩვენებენ, მაგრამ ეხლა არის ძალიან მნიშვნელოვანი ხერსონის ოპერაცია. ხერსონი არის დნეპრის აქეთ ამ მხარეს, ანუ რუსებისთვის თულია საჭურველისა და სხვა ამუნიციის მიწოდება იქით დიდი ომი რო დაიწყოს და ეხლა არის დიდი ამოცანა როგორ აიღონ ეს ხერსონი. ხერსონი თუ ვერ აიღეს, პრობლემებია, იმიტომ რომ შეიძლება ნოემბერში კონგრესში დემოკრატებმა ვერ გაიმარჯონ და ეს ამან გარკვეული პრობლემები შეუქმნას დახმარებას. ინგლისში რა ხდება, ბრიტანეთში ძალიან კარგად ხედავთ სიგიჟე, ყველა რეკორდი მოხსნემ იდიოტ კალისტრასმა. პირდაპირ შემიძლია გითხრათ რა, იმიტომ რომ სიგიჟი ქალი იყო აბსოლუტურად რა და გაუშვეს, თვითონ კონსერვატორებმა გაუშვეს. ხო და ნუ ახლა მოდით პირდაპირ გეტყვით რა, რომ არ არის მარტივი მდგომარეობა უკრაინაში. ძალიან რთული მდგომარეობა. დრონებისა და რაკეტების წინააღმდეგ არ აქვს საჰაერო თავდაცვის სისტემები. დრონი ღირს ის რაღაცა გრანდვა ღირს $10,000, რაკეტა რომელსაც აგდებენ $150,000. ხო ხვდებით ახლა როგორი ბუღალტერია, არასწორი რა. ხო და ნუ გაგვანებენ, მიხედეთ რა თქვენ დაგეხმარებით ყველაფერს, ჯარც არ გამოგიგზავნით, იარაღს არ გამოგიგზავნით. ორგანიზებულად მოხალისეებს და ადამიანებს არ გამოგიგზავნის საქართველოს. არ ფიქრობ, რომ ჰუმანიტარულს მოგცემ თუ პოლვილებს მივიღებ. დახმარება პოლვილებს მივიღებ. რამდენი ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაზე საქართველოში და მეტი რა კარგად მივიღებდეს და რა კარგად არიან ხო? ხო მარა. და ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე ძალსახად ვაფიქსირებთ პოზიციას და მეტი რა მოკლა. მარა, ეგრე არ არის მეგობრებო რა, უკრაინელებო ძვირფასი. არა, თან უმს იმ პირობებში ხა რო თქვენ ყავდათ ჩვენი სახელმწიფო დამნაშავე რომელმაც საქართველოს ყოველმეთ ალბათ არა, ყავს. Ну, მიშაზე მაქვს აუბარი და ზოგადად შემოქმედზე ამ სისტემის, რომელმაც, არ ვიცი, ოჯახი არ არსებობს, ვისაც არ შეეხო მისი რეპრესიული აპარატია. არ ვიცი, მე მგონი არ არის კაი მოთხოვნა და არ არის კაი მიმართება, რა ქვია, მეგობრობისა და დამოკიდებულებისა.